გამარჯობა. აი, აი, ვოი, მეგობრებო, ჩემო ძვირფასო და ტკბილებო, ხომ ყველაფერი კარგად მიდის. უფ. მოკლედ, ვაგრძელებთ მუშაობას თუ მომცახველება, მუშაობის გაგრძელების საშუალება და შემდეგი საკითხზე გადავდივართ, აქვე შეგახსენებთ რომ ეს ვიდეოები იდება YouTube-ის საგანმანათლებლო, ისე ვთქვათ, გვერდი არის სპეციალურად იქ და ჩამოყოლებული ნუმერაციით არის და ადვილად შეგიძლიათ შეხვიდეთ, ისარგებლოთ და გამოიყენოთ ეს ყველაფერი. ხო, შემდეგი საკითხები გახლავთ ბატონო, ჩვენ დავით აღმაშენებელზე ვილაპარაკეთ და დავით აღმაშენებელის მემკვიდრეებიო, დემეტრე პირველიო და გიორგი მესამეო მასზე არის ლაპარაკი. მოდი სანამ მან შევალ ნახე რა რაღაც რუკა და ბოლომდე მაინც არ გავხსნი ხოლმე, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა დაგვეტაკოს, რას ქვია თქვენ ამ რუკას იყენებთ, ცოტა კაცო ბოროტი ადამიანი ამ ქვეყანაში რომ ეს არ გითხრას ხო და ამიტომ მაინც ცოტა ესეთი ნაწილობრივ შეგვიძლია გავხსნათ, დავითის დროს არ გაგვიხსნია, დავით აღმაშენებლის დროს, თუმცა მე იმედი მაქვს რომ შესაძლოა თქვენ თვითონაც მოძებნეთ მაშინის სურათი იმ კონკრეტული მომენტისთვის და ახლა აგერ გავხსნათ ეს ჩვენ და ხო და ეს აი ამ დროინდელი მე-12 საუკუნის მე-13 საუკუნის აწყისის დროინდელი რუკა არის და ვიცით ჩვენ რომ ჩრდილოეთ კავკასიაში ყმადნაფიცობის პირობით ყავდა დამორჩილებული დავით სესენი და ეს ჯერ არ იყო დავითის მორჩილებაში და ახლა ჩვენ დაახლოებით მაინც ამ პერიოდის დროინდელი, ცოტა მერე თამარის დროინდელი, ახლა ეს მაინც, მაგრამ დაახლოებით ეს სიტუაცია მაინც იყო აი ამ ბატონებისა და მეფეების დროს, აი მასე ვლაპარაკობთ ახლა. მოკლედ 1125 წელს გარდაიცვალა დავით აღმაშენებელი სამწუხაროდ, ის ვიცით რომ დაკრძალეს გელათში, თავისავე მიერ აშენებულ ტაძარში და ტახტზე ავიდა მისი ვაჟიშვილი დემეტრე პირველი. ეს იყო პირველი მეუღლისგან ყავდა მას ეს შვილი დემეტრე. ხო და მეორე შვილთან, მეორე ცოლთან კიდე ყავდა მას შვილები, მაგრამ ეხლა ეს თქვენი საკითხები არ არის, რაც ვინც ავიდა ტახტზე, იმაზე ვილაპარაკოთ. და 1156 წლამდე იყო დავით აღმაშენებლის მემკვიდრე მეფე. ნუ 1155 წლამდე მერე კიდე იყო დაბრუნდა, ის ჯერ კიდევ მამის უცხლეშივე მონაწილეობდა ომებში, რომლებსაც მართავდა დავით აღმაშენებელი მართვა გამგეობაში და გამეფების წლებში, გამეფების დასაწყის წლებში ალბათ ჩათვალეს საგარეო მტრებმა რუსეთს და მან ანისი დათმო. ესე ჯობდა არ გამეზი გამეთიშა ეს გაზიარება, იმიტომ რომ საუბარი არის ესე იგი სომხეთის, ჩრდილოეთ სომხეთზე და შემდეგ გამო თურქების ესე იგი თქმა უნდა მან ეს ასევე მას მოუწია დაეთმო თავიდან განძა, მაგრამ მე 1128 წელს აიღო მან განძა ისევ და ისევ დაიბრუნა აქ და შემდეგ მისი კარი ჩამოხსნა და ჩამოიტანა საქართველოში. ეხლა მე შევეცდები რომ ისევ გავაზიარო ეს რუკა არ უნდა გამომერთო და მაინც ვიცოდეთ სად იყო, ხო? ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ უკვე წარმოვიდგინოთ ხოლმე, ხო? აქ იყო დაახლოებით, აქ ხა არაწერია, განძა და აიღო და დათმო, ხოლო ჩრდილოეთ სომხეთში დაახლოებით ამ ტერიტორიაზე ის ლაპარაკი, აი ამის დათმობა მოუწია სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ დემეტრეს. დემეტრეს მეფობაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო სამეფო ადმინისტრაციაში ცვლილებები. ეხა რა იყო ეს ცვლილება, ამაზე ვილაპარაკოთ, ესეც რომ ვიცოდეთ, ზოგადად ტახტის წესებიდან გამომდინარე, მემკვიდრეობითი წესებიდან გამომდინარე, როგორც იცით, მეფობა ეკუთვნოდა უფროს შვილს, ანუ მამიდან უფროს შვილზე გადადიოდა მეფობა. დემეტრეს გარდაცვალების შემდეგ წესით ტახტზე უნდა ასულიყო მისი უფროსი ვაჟიშვილი. მაგრამ რაღაცა მოხდა ისეთი, რამაც ტახტზე ცვლილება მოიტანა, გაუგებარია რა მოხდა ზუსტად, მაგრამ არსებობს ეს ფიქრი, რომ დემეტრეს მოწინააღმდეგეებს და
ამავდროულად ესე იგი დავითის მოწინააღმდეგე ჯგუფს დაუკავშირდა დემეტრეს ვაჟი, ვისაც ტახტი ეკუთვნოდა წესით. ეს იყო დავითი. დავით მეხუთე წოდებული, ის უნდა ასულიყო ტახტზე, ზოგადად ასეთი იყო პრინციპი და ეს რახან შეამჩნია როგორც ჩანს დემეტრემ აღარ ისურვა დავითის გამეფება. რამდენჯერმე მოუწყეს, მოუწყო დავითმა დიდგვაროვნებთან ერთად აჯანყება დემეტრეს, მაგრამ თავიდან არ ცხდებოდა ფაქტობრივად, თუმცა ბოლოს მაინც აიძულეს დემეტრე ტახტიდან გადამდგარიყო. 1155 წელს გადადგა ეს დემეტრე და აღიკვეცა მონასტერში ბერად. ესე იგი როგორ ეწოდა, მოიცა ოკაი რამშენებაქ ბერობის სახელს. სწორედ აქ დაწერა მან ცნობილი საგალობელი შენხარ ვენახი, რომელიც ღვთისმშობელს ეძღვნება და ტახტზე ავიდა მისი ბაჟიშვილი დავით მეხუთე. ძალიან ცოტა ხანს იმეფა დავით მეხუთემ და ის გარდაიცვალა. მოულოდნელად არსებობს მოსაზრებებიც, რომ ის მოწამლეს დავითისთან დაახლოებულმა პირებმა, მათ შორის იყო ერთ-ერთი ივანე ორბელიც, მაგრამ ეხლა ეს ზუსტად ვიცი, შეიძლება დაზუსტებული არ იყოს და ამიტომ ბოლომდე ამას არ ენდოთ ხოლმე, რაც არითხოვენ მითუმეტეს და ტახტზე ისევ დააბრუნეს დემეტრე. Ну, ამჯერად მცირე ხნით დააბრუნეს დემეტრე. როდესაც დავითის გარდაცვლილების პერიოდი მოვიდა, მეხუთეს მან თავისი ვაჟი დემნა უფლისწული შეავედრა თავის ძმას გიორგის და უთხრა, რომ როდესაც შენი მეფობა დამთავრდებაო, ჩემო ძამიკოვო, შენ შემოგივლოსო ჩემი დარჩენის უცხოების ვისადღა კონდა, ხო და ეს გაამეფეო და გიორგი თურმე მას მისცა პირობა, რომ გაამეფებდა. და გარდაიცვალა მალევე უკვე მერე მამამისიც დემეტრეს და ბუნებრივია ტახტზე ავიდა დემნა ომისა დავით მეხუთის ძმა, ეს გახლდათ გიორგი მესამე, როგორც უკვე გითხარით. ეხლა რაც შეეხება გიორგი მესამეს, ესე იგი 1116 წელს ტახტზე ავიდა გიორგი, ის გააგრძელა პაპის კვალი და პაპის პოლიტიკა, რითაც რა თქმა უნდა უკმაყოფილებას იწვევდა იმ გატრივაზებულ და გაყოყოჩებულ თავადებში, რომელსაც არანაირად არ უნდათ ქვეყნის გაძლიერება. პრობლემა ჰქონდა მასაც ჰანისთან, ჰანისისთვის ბრძოლაში 1161 წელს მოხდა ბრძოლა და დაიბრუნა მოკლედ ანისი, ჩვენ სომხეთი კვლავ შემოიერთა და მისი მმართველობა ჩააბარა ივანე ორბელს, იმ კაცს, რომელსაც ბრალდებოდა საერთაშორისო დავითის მკვლელობა და ასევე ამის სპასალარობაც, ანუ ეს არის თავდაც მის მინისტრობა ძალიან დიდი თანამდებობა და ესეც მას უბოძა. მაგრამ 1167 წელს საქართველოში ძალიან დიდი ამბოხება მოეწყო, ძალიან დიდი, რომელსაც სათავეში ეს ამირ სპასალარი ჩაუდგა კაცო. ესე იგი მთელი ჯარების უფროსი ჩაუდგა სათავეში თავდაცვის მინისტრი, შეიძლება ითქვას ივანე ორბელი. და სხვა დიდგვაროვნებიც ამაში ღებულობდნენ მონაწილეობას და მათ სამიზნედ შეარჩიეს, ესე იგი მეფის ჩამოგდება, ის იყო მთავარი მიზანი, დაემუქრნენ სასახლეს და პრინციპში წინაც არაფერი აღარ უდგა, ძალიან კრიტიკული მომენტი იყო. და მეფობა შესთავაზეს, უბრალოდ მეფეთ უნდოდათ ყოლოდათ ეს დემნა უფლისწული. ეხლა გამოიყენეს ესეთი პიარი, რომ დღეს რა მოთხოვნე, ხო? რომ ესე იგიო, დემანას ეკუთვნისო მეფობაო და არაძლევსო მასო ბიძამისიო და ღირსიაო ჩამოვაგდოთ. სწორედ ამიტომ ძალიან ბევრი მიემხრო მას, აი ამ აჯანყებულებს, მაგრამ დემნა მერე მიხვდა, რომ ის მათი სათამაშო იარაღი იყო, ხო? და გვიან მიხვდა და აჯანყებულების ციხიდან გამოიქცა, საბლით გადმოეშვა და გამოიქცა ბიძამისთან და მერე მუხლებში ჩაუვარდა და უთხრა: მაჰაპატიე ბიძა, შენ შემოგევლოს შემი სიცხლეო, შევაცდიდესო რა ვქნა უკაცო პატარა ბიჭი ვარო და შევცდიო და ვინ არ შემცდარაო, მაგრამ გიორგი მუთხრა: ეგრე არავინ შემცდარაო, როგორც შენ შეცდიო, შენ რა გააკეთეო? ეკაო გიორგი ძალიან სასტიკი იყო, ისე რომ იწოდეთ. ხო და მერე ძალიან ენერგიული მოქმედებით შეიტანა განხეთქილება ამ შეთქმულებში, აი რომ არ ჩანდა არანაირი შანსი ფაქტობრივად იმისა, რომ უნდა გაემარჯვა. ხო და მოკლედ დაშალა, დაამთავრა, მოაგვარა ის და ძალიან სასტიკად მოიქცა აჯანყებულებს. ეხლა ეს თქვენ გადაწყვიტეთ, ეკუთვნოდა თუ არ ეკუთვნოდა, მე ვერ გეტყვით, მაგრამ ასეც სასტიკად დარჩა. ორბელთა საგვარეულო საერთოდ გაანადგურა, აი მოსპო ეს ორბელები მთლიანად. ახლა ვინ არის და ორბელი მითხარით? არავინც აღარ არის. და რაც შეეხება დემნას, დათხარა თვალები,
და ასაჭურისა, იმიტომ რომ შვილი აღარ გაჩენოდა და პრობლემა აღარ შექმნილიყო ტახტზე ასვლისა და ციხეში გამოკეტეს საწყალი კაცი. ხო და ამით ეს შტო მოამთავრა. ვის საფრთხეს შეუქმნიდა, მაგრამ მაინც შიშობდა, რომ შეიძლებაო პრობლემა იყოსო ჩემი გარდაცვალების შემდეგ, და როდესაც გარდაცვალების წინ 1118 წელს ტახტზევე აიყვანა თავის ქალიშვილი, იცი თქვენ რომ მას ვაჟი არ ყავდა, თამარი, ანუ კიდე მეორე ქალიც ყავდა, გოგონა ყავდა, მაგრამ თამარი გამეფა მან და აიყვანა ტახტზე და ესენი გახდა დავით აღმაშენებლის მემკვიდრეები, ბატონებო და მეგობრებო. შემდეგში უკვე ჩვენ ერთ-ერთ დიდ გენიალურ სტრატეგზე თამარზე ვილაპარაკებთ, თუ გინდათ, რა თქმა უნდა, თუ არ გინდათ, ვიცით, რომ მითხარ თამარს აი ვიცნობთ, მაგრამ მე მგონი დაგჭირდებათ ხო და ესე მივხედოთ ამ საქმეს, ბატონებო და ქალბატონებო, ერთად აბა თქვენი ძი წარმატებები ბევრი და ბევრი.